კახაც მე უთხარი, რომ ჟესკად ელაპარაკეთ მაშინ რა. და კარგად ელაპარაკა ძალიან რა. მაგას რაც უფრო წაუწვევი კაკო. არა, მე ვერ ვხედავ პატროლის საფეხი, ხო? არა, რო წაუწვევ მაგის დედას შევეცი, რაზე წაუწვევ? მე დღეს უთხარი არგუმენტები აქვს მეთქი, არის ნუ კაი შენ აღარ შეგაფეხებ მეთქი და მე ვეცდები მაინც მეთქი რა. პროსტო ერთი მაინტერესებს და ერთი რამე ხო აღარ უთხარი მე დღეს ხო მე ფეხბურთში რაც აღარ მივიყო მე გარედან ესე ვერ ივიძინე. არის ერთი და აი უნდა სალაპარაკოა ხისტი და ერთი გამწვავეს მერე მე მაგი დედა მოთქვა. მე მაგას უკვე ახლა ცდილელი ვართ ჩვენ თუ ვინმე თუ მე ყოველ შემთხვევაში რა. გინდა შენ და გინდა მე, რა მნიშვნელობა აქვს მაგას და ვაფშე მაგი ვინ ჩემი ყლეა რა. თორნიკე ასათიანი არ გაუზრდია მაგას. ბე რო გაზარდა. აი ესეთი რა. კიდევ შავად ვარ ის ვერ იყო. აბა რა. რასაც მიგეზია. შარტავა იძახის, რომ ეგ არის სისხლის აღრევის შედეგია. ხო იცი? არ ვინ ესე მართლა. სადღაც წინაპრებში. რაღაც. პირდაპირ ის არის რა. მაგინებს. ზოოპარკში შენ გინახავს, სულ თეთრი ისინი რო იბადებიან, ვეფხვები და ლომები. ეს კრავასმის წელი მე მგონი არის. სულ ალბინოსები იბადებიან უკვე ზოოპარკში ცხოველები. ეგ იქეთებენ. ხო, და-ძმა შორისავე რა. ბიზანტიას აწოლი თუ ადგილობას? მაკედონიას. მესიდონია? მესიდონია. როგორ საიდან სად გავს ხო? მე ზუსტად ხო არ გამოდიდა. ჯაზი ტორპედოებში კი იყო. და ეს ხო გადაცმული ეს ტიპი, ეს გოგო ყბო რომ მილიონერის შეხვდა რაღაცა დამახვილეს მეორე. No! არაო, ესე მამა და ხო no მილიონერი ნო არა ქართველი რო იტყვი სუფთა, აი რუსულად ნიეტ ხო ვერ იტყვი რა. ნუ სუფთა ვიფიქრე ქართველი ჭორიკანების ამბავია. მესიდონია. და ბოლოს ვაუ და ვახ და იგინა დედა შევეცი, მაგი დამეხიოს ყლეზე. ეს წვრე კაცია. ავიდანვე ვიცოდი რა, რომ ეგეთი ტიპი. ხო და შენ ხო ეს ისა. ცოტა ვიცი მაგ. ხო ეს პოლიტი არის რომ რო დაიკიდო ყველაფერი დედას იცნობს რა. ოღონდ როგორ უნდა ჩახტეს.